28 სექტემბერს 98 წლის ასაკში ქართველი მწერალი, პოეტი, დრამატურგი და საზოგადო მოღვაწე თამაზ ჭილაძე ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა. თამაზ ჭილაძე 2 ოქტომბერს თბილისის ვაკის სასაფლაოზე დაკრძალეს. ქართველი მწერლის ნაწარმოებები თარგმნილია ფრანგულ, ინგლისურ, უკრაინულ, ესპანურ, იტალიურ, ჩეხურ და სხვა ენებზე. 42 პარალელის ლიტერატურულ გადაცემაში დღეს თამაზ ჭილაძის რომანს ბრეიგელის მთვარეს შევეხებით, რომელშიც ავტორი ყურადღებას მორალურ, ფსიქოლოგიურ პრობლემებსა და მის შედეგებზე ამახვილებს. ნაწარმოების მთავარი პერსონაჟი შუახნის ფსიქოთერაპევტი ლევანია, რომელსაც ოჯახი დაენგრა. ცოლი მას ეუბნება, რომ მათი ურთიერთობა იგივე იყო, რაც პაციენტისა და ექიმის, ხოლო მათი სახლის საავადმყოფოს გავდა. მიუხედავად იმისა, რომ ქმარი მეუღლეს ღალატობდა, ცოლი არაფერზე რეაგირებდა. ნაწარმოებში მთავარი გმირი ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებას იწყებს და ნელ-ნელა უცნაურ ამბებში ეხვევა. ის უცხოპლანეტელების არსებობას დაიჯერებს, იდუმალ ანა მარიას გაიცნობს და საბოლოოდ შეშლის ზღვარზე აღმოჩნდება. ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ლიტერატურული ჟურნალი World Literature Today ავტორის რომან ბრეიგელის მთვარის შესახებ წერს. სტალინის შემდგომი ეპოქის იმწერალთა შორის, ვინც ქართულ ლიტერატურას ახალი თანამედროვე მიმართულება მისცა, თამაზ ჭილაძეს გამორჩეული ადგილი უჭირავს. ხოლო გამომცემლობა Delphi Archipress-მა კითხვას ქართველი მწერალი ასე წარუდგინა. თამაზ ჭილაძემ ლექსების პირველი კრებული 1956 წელს გამოსცა. მართალია დღეს ის უფრო ცნობილია როგორც დრამატურგი, თუმცა მისი მოთხრობები და რომანები ქართული ლიტერატურის კლასიკად მიიჩნევა. თამაზ ჭილაძე 1931 წლის 5 მარტს სიღნაღში დაიბადა. მწერალი სხვადასხვა დროს არაერთ ჟურნალში მუშაობდა. ის რამდენიმე ათეული პროზაული და პოეტური კრებულის ავტორია. თამაზ ჭილაძის პიესების მიხედვით არაერთი სპექტაკლია შექმნილი. თამაზ ჭილაძეს მიღებული აქვს რუსთაველის სახელმწიფო და რამდენიმე სხვა პრემია. 1996 წელს დასავლეთ გერმანიის რადიომ აუწყებლობამ მიანიჭა პირველი პრემია პიესისთვის 6-ის კვარტეტი. 1999 წელს კი კემბრიჯის საერთაშორისო ბიოგრაფიულმა ცენტრმა საერთაშორისო ადამიანის წოდების ნომინანტად დაასახელა.